ეთერშია ქრონიკა 11-ზე ახალამდე ნუცა კოპალიანი გაგაცნობთ. გამოშვებაში თქვენი ხართ. არჩევნების მეორე ტურის თარიღი ცნობილია. საქართველოს პრეზიდენტს 28 ნოემბერს აირჩევს. ხელოვნური ბარიერები, მკვლელობები, დოკუმენტი, რომელშიც საქართველოს ოკუპირებულ ტერიტორიებზეა საუბარი ევროსაბჭოში განიხილეს. ნაციონალური მოძრაობა ყველაფერს აკეთებს, რათა მოქალაქეებს ტყუილები დააჯეროს და რეალობად მიყიდოს. ამას თეატრულუკიანი ამბობს, რა დასძენს, რომ მიზეზი მეორე ტურში ოპოზიციის უშანსობა. ამის შესახებ მინისტრმა იმედი ლაივში განაცხადა, სადაც ისიც განმარტა, თუ როგორ იძიებს ჰააგის სასამართლო აგვისტოს ომის დანაშაულებს. ისინი საუბრობენ მაგალითად იმაზე, რომ იუსტიციის სამინისტრომ და ქართული ოცნების მთავრობამ ჰააგაში საქმე უკან არ შეაბრუნა. ჰააგაში ეს არის გაეროს მართლმსაჯულების სასამართლო, სადაც თვითონ ნაციონალური მოძრაობის მთავრობამ 2008 წლის 12 აგვისტოს შეიტანა რუსეთის წინააღმდეგ სარჩელი და 2011 წლის 1 აპრილს ეს დავა წააგო. საქართველოს და მაშინდელი ჩვენი მთავრობა საქართველოს სახელით ჩიოდა იმაზე, რომ 90-იანი წლებიდანო რუსეთი აწარმოებს ჩვენს ოკუპირებულ ტერიტორიებზე იმგვარ ქმედებებს, რომელიც შეიძლება დაკვალიფიცირდესო როგორც ყოველგვარი ფორმით რასობრივი დისკრიმინაციის აკრძალვის შესახებ კონვენციის დებულებების დარღვევადო. რაც მეც ასე მგონია, თქვენც ასე გგონიათ და ყველას ასე გგონია, რომ მართლაც ამას რუსეთი აკეთებს. ოღონდ იმდენად არაკომპეტენტურად შეიძლება ნაჩქარევადაც შედგენილი სარჩელი იყო, რომ პრაქტიკულად ძალიან მარტივად რუსეთმა მაშინ სამწუხაროდ საქართველოს მოუგო. ეს არის საბოლოო გადაწყვეტილება 11 წლის 1 აპრილს მე არ გახდით ხელისუფლებაში, ამას დაგიტოვებთ, როდესაც მივალ პარლამენტში. იქით მექნება კითხვები, როგორ მოხდა ეს ამ დავის კომპეტენტურად წარმოებაში მაშინდელმა იუსტიციის სამინისტრომ ასტრონომიული თანხები დახარჯა. საპრეზიდენტო არჩევნების მეორე ტური 28 ნოემბერს გაიმართება. ეს დღე უქმედ გამოცხადდება. საარჩევნო კოდექსის თანახმად მეორე ტური პირველი ტურის შედეგების ოფიციალური შეჯამებიდან 2 კვირის თავზე ინიშნება. საპრეზიდენტო არჩევნების პირველი ტურის შედეგები ცესკომ გუშინდელ სხდომაზე შეაჯამა და გამოსცა განკარგულება საპრეზიდენტო არჩევნების 28 ნოემბერს ჩატარების თაობაზე. ცესკოს განმარტების დღესთან დაკავშირებით შეზღუდვა მხოლოდ პირველ ტურს ეხება და კოდექსის თანახმად კენჭისყრის დღე უნდა იყოს კვირა, მაგრამ მეორე ტურთან დაკავშირებით მსგავსი ჩანაწერი საარჩევნო კოდექსში არ არსებობს. მიუხედავად იმ სხვადასხვა ინტერპრეტაციებისა, რაც აქ გაჟღერებული იყო, არჩევნების დღე 28 ნოემბერი კანონმდებლობის თანახმად იქნება და არის უქმე დღე. განკარგულების პროექტი, რომ საქართველოს პრეზიდენტის 2018 წლის 28 ოქტომბრის არჩევნების მეორე ტური დაინიშნოს, გაიმართოს პროსტორად 2018 წლის 28 ნოემბერს ვაყენებ კენჭისყრაზე. მომხრე წინააღმდეგი. მადლობა, 10 ხმით გადაწყვეტილება მიღებულია. რაც შეეხება უცხოეთში მცხოვრებ საქართველოს მოქალაქეებს, მათ მეორე ტურში ხმის მიცემის საშუალება ღამის 12 საათამდე ექნებათ. ამის საფუძვლად ცესკოში დაასახელეს ის, რომ არჩევნების მეორე ტურის სამუშაო დღე სტარტდება, რაც შესაძლოა ხელისშემცვლელი აღმოჩნდეს საზღვარგარეთ მცხოვრები საქართველოს მოქალაქეებისთვის. სამხედრო მოსამსახურეები კი, რომლებიც ავღანეთში ასრულებენ თავიანთ მოვალეობას, არჩევნებში მონაწილეობას 26 ნოემბერს მიიღებენ. იქიდან გამომდინარე, რომ საქართველოს ფარგლებს გარეთ ვერ გავრცელდება საქართველოს კანონმდებლობა არჩევნების დღის უქმე დღედ გამოცხადებასთან დაკავშირებით, ცენტრალურმა საარჩევნო კომისიამ მიიღო გადაწყვეტილება, რათა საზღვარგარეთ მცხოვრებ ჩვენს თანამოქალაქეებს ჰქონდეთ მეტი შესაძლებლობა ისარგებლონ საკუთარი კონსტიტუციური უფლებით. კონკრეტულად ცესკოს გადაწყვეტილებით საზღვარგარეთ შექმნილი საომუნო საარჩევნო კომისიები იმუშავებენ დამატებით და ხმის მიცემის პროცედურები გაგრძელდება შესაბამისი ქვეყნის ადგილობრივი დროით არჩევნების დღის 24 საათამდე.
არჩევნების თარიღი აქციით გააპროტესტეს ოპოზიციის წარმომადგენლებმა. აქცია ცენტრალურ საარჩევნო ადმინისტრაციასთან გაიმართა, სადაც თამარჯვანია უკანონო გადაწყვეტილების მიღებაში დაადანაშაულეს. ნაციონალური მოძრაობის წევრებმა ცესკოს მიმდებარე ტერიტორია მალევე დატოვეს. გადაცემა იმედი ლაივის ერთ-ერთი მთავარი თემა სამხედრო მოსამსახურეების მხრიდან გაკეთებული პოლიტიკური განცხადებები იყო. წამყვანებმა გენერალ ამირან სალუქვაძესთან ერთად სოციალურ ქსელში გავრცელებული ის ვიდეო ჩანაწერი განიხილეს, რომელშიც ყოფილმა სამხედროებმა სალომე ზურაბიშვილის წინააღმდეგ გააკეთეს განცხადებები. გენერალი განმარტავს, რომ ჯარისკაცების მხრიდან ამ ფორმით პოლიტიკური მოსაზრებების დაფიქსირება არ ამართებულია. მე გენერალი ვიქნები, პოლკოვნიკი თუ რიგითი არ აქვს მნიშვნელობა. ჩემი საქმე არ არის ვინ იქნება უმაღლესი მთავარსარდალი. ამას ადგენს მოსახლეობა და არჩევნები. მე თუ ვარ მოქმედი სამხედრო მოსამსახურე და რაიმე არ მომწონს, წერ პატაკს და მივდივარ ჯარიდან. ვიხდი ფორმას და მე შემიძლია ჩავერთო პოლიტიკურ პროცესებში და ვიბრძოლო იმისათვის, რისთვისაც მინდა რომ და რასაც ვაპროტესტებ. მართველი გუნდის წევრები განმარტავენ, რომ საპრეზიდენტო არჩევნების მეორე ტურის 4 შაბათს დანიშვნით სამართლებრივი პრობლემა არ იქნება. მათივე თქმით, თარიღი კანონში არსებულ ჩანაწერს პასუხობს. ცენტრალური საარჩევნო კომისია არის მოჯადოებულ წრეში. რა გადაწყვეტილებაც არ უნდა მიიღოს, ყველაფერი კანონთან მოდის წინააღმდეგობაში, იმიტომ რომ მათი გადაწყვეტილება ექვემდებარება არასამართლებრივ ლოგიკას და კანონს, არამედ კონკრეტული საარჩევნო სუბიექტის პოლიტიკურ ნებას. პრობლემა შეუქმნის როგორც საზღვარგარეთ მცხოვრებ ადამიანებს, ასევე შიდა მიგრაციულ საკითხებთან არის დაკავშირებული ლოჯისტიკურ საკითხებთან და ბუნებრივი ამომრჩევლს გაურთულდება ამომრჩევლის ნების განხორციელების საშუალება. სკანდალური იმის შექმნა, დღის წესრიგის შექმნა არის უსაფუძვლო, არასწორი. Რომ კონდეს რაიმე აზრი ამ გარიგებას, მაშინ შეიძლება რაღაც ეჭვი დაგებადოს, რომ აი 28-ში თქვა იმან და ამ ცესკო მოусმინა და მაინც და მაინც 28-ში დანიშნა. 28 თარიღი არ არის ის ფავორიტული თარიღი, რაც შეიძლება ქართულ ოცნებას მოსწონდეს. არ მიმაჩნია ამაში რაღაცა იმების ძებნა სწორად. მართლა მგონია, რომ ეს არავისთვის უხერხულობას არ ქმნის და რეალურად ყველა ამორჩეველს ერთი დღე უნდა კონდეს გადადებული თავისი სამშობლოსთვის. ვისურვებდი, რომ საპრეზიდენტო არჩევნები არა საზოგადოების პოლარიზაციისა და დაპირისპირების, არამედ ერთიანი ღირებულებების შექმნისთვის გადადგმული ნაბიჯი გახდეს. მიმდინარე პოლიტიკურ საკითხებზე გიორგი მარგოლაშვილმა სტუდენტებთან შეხვედრისას ისაუბრა. პრეზიდენტი ჯიპას კურსდამთავრებულებისთვის დიპლომების გადაცემის საზეიმო ცერემონიას დაესწრო. არჩევნები, რომლებიც ცოტა ხანში ჩატარდება, არა საზოგადოების პოლარიზაციის, არა ერთმანეთთან დაპირისპირების, არამედ განსხვავებული აქცენტების გამოკვეთის და ამავე დროს ერთიანი პროცესის შექმნის, ერთიანი ქვეყნის შექმნის, ერთიანი ღირებულების შექმნის კიდევ ერთი ნაბიჯი იყოს. ამ არჩევნებმა, ისე როგორც ნებისმიერ არჩევნება, ქვეყანა უნდა უფრო გააძლიეროს ერთიან სამშობლოზე ზრუნვის ემოციით. კონფლიქტი საქართველოში ასექვია ანგარიშს, რომელიც ევროპის საბჭოს მინისტრთა მოადგილეების კომიტეტის ხდომაზე განიხილეს. გენერალური მდივნის ტორბიონ გლანდის ავტორობით შექმნილ დოკუმენტში გამოთქმულია ღრმა შეშფოთება ცხინვალის რეგიონის საოკუპაციო ხაზზე ახალი ხელოვნური ბარიერების აღმართვასთან დაკავშირებით. საქმე ეხება სოფელ ატოჩში მიმდინარე პროცესებს. ასევე ხაზგასმულია არჩილ ტატუნაშვილისა და გიგა ოთხოზორიას სიცოცხლის ხელყოფის ფაქტების გამოძიების მნიშვნელობა და წერია, რომ დაუსჯელობა შემაშფოთებელია. დოკუმენტის განხილვისას განცხადებები ევროკავშირისა და სუამის სახელით გაკეთდა და დადასტურდა მათი მხარდაჭერა საქართველოს სუვერენიტეტისა და ტერიტორიული მთლიანობის მიმართ. განხილვისას სიტყვით გამოვიდა საქართველოს საგარეო საქმეთა მინისტრის მოადგილე. მნიშვნელოვანი გზავნილები, რაც იყო დაკავშირებული იყო ინციდენტების პრევენციის მექანიზმის ამუშავებასთან დაკავშირებით, ჟენევის საერთაშორისო მოლაპარაკებებთან დაკავშირებით, რომ აღნიშნული ფორმატები ძალიან მნიშვნელოვანია და უნდა გაგრძელდეს და პასუხისმგებლობა გააჩნიოს ეს, რომ არ ჩაიშალოს ეს ფორმატები. ამ განცხადებაში გამოხატულია ღრმა შეშფოთება იმის გამო, რომ განახლდა
ბოლო პერიოდში მართლმხლართების გავლება ცხინვალის რეგიონში აღნიშნულ განცხადებაში საუბარი არის რომ განსაკუთრებულად შემაშფოთებელია ის ფაქტი რომ არ ხდება ტატუნაშვილის და ოთხოზორიას მკვლელების დასჯა და ამ კონტექსტში საუბარია იმაზე რომ საქართველოს ხელისუფლების მიერ მიღებული ოთხოზორია ტატუნაშვილის სიამხედველობაში მისაღები ევროპარლამენტის რეზოლუციას გამოეხმაურა საქართველოს საგარეო საქმეთა მინისტრი დავით ზალკალიანის თქმით, ევროპარლამენტის შეფასებები და საქართველოს პროგრესი, რაც ამ დოკუმენტში აისახა, უმნიშვნელოვანესია ბრიუსელში 21 ნოემბერს დაგეგმილი საქართველოს ევროკავშირის უმაღლესი დონის შეხვედრისთვის, სადაც საქართველო მიდის კონკრეტული მომავალზე ორიენტირებული შეთავაზებებით. ეს არის კიდევ ერთი დასტური იმისა, რომ საქართველოს ხელისუფლების მიერ განხორციელებული რეფორმები დემოკრატიული, პოლიტიკური და ეკონომიკური კუთხით არის უაღრესად წარმატებული. ჩვენ ვართ შეფასებული როგორც რეგიონში და აღმოსავლეთ პარტნიორ ქვეყნებს შორის, როგორც კაშკაშა ვარსკვლავი დემოკრატიული რეფორმების და პოლიტიკური რეფორმების განხორციელების კუთხით. საქართველოს მიიღო უმაღლესი შეფასება ასოცირების ხელშეკრულების იმპლემენტაციის თვალსაზრისით. 20 წლის ანა ნაცვლიშვილის მკვლელობის საქმეზე ბრალდებულს უვადო პატიმრობა მიესაჯა. გადაწყვეტილება თბილისის საქალაქო სასამართლოს მოსამართლე მიიღო. თბილისში თემქაზე 20 წლის ანა ნაცვლიშვილი მიმდინარე წლის 22 თებერვალს მოკლეს. მკვლელობის ბრალდებით ნაცვლიშვილის მეგობარი ლადო გრიგალაშვილია დაკავებული. ლადო გრიგალაშვილის ნომინიკეს დამნაშავედ საქართველოს სისხლისამართლოს კოდექსის 119 მუხლის მესამე ნაწილის დეკლარებით საქართველოს სისხლისამართლოს კოდექსის 191 მუხლის პირველი ნაწილი საქართველოს სისხლისამართლოს კოდექსის 157 მუხლის პირველი ნაწილი გათვალისწინებული დანაშაულის ჩადენისათვის და საქართველოს სისხლისამართლოს კოდექსის 119 მუხლის მესამე ნაწილის დეკლარებით საჯარის სახეთა ზომად განესაზღვროს უვადო თავისუფლების აქტი. სრულად მისაღები იყო ჩემთვისაც და შინაგანსამართლოს სამინისტროსთვის და პროკურატურისათვის. მარტო არ იყო მისაღები დაცვის ხარისხის. დიდი მადლობა მინდა მოუხადოთ შინაგანსამართლოს სამინისტროს, პროკურატურას. ისეთი შრომაა ჩადებული აქ, რომ აი ბევრი უძილო ღამეები ჩემ გვერდით იდგნენ ყოველთვის ესენი. ბუნებრივია ჩვენ ასეთ განაჩენს ველოდით, იმიტომ რომ ჩვენს მიერ შეკრებილი მტკიცებულები უთყუარად დადასტურებდნენ იმ გარემოებას, რომ ლადო გრიგალაშვილმა განსაკუთრებული სისასტიკი ჩაედინა ანა ნაცვლიშვილის განზრახმკვლელობას. იმ შემთხვევაში თუ დაცვა გაასაჩივრებს შესაბამის არგუმენტაციას წარმოადგენთ ამ შემთხვევაში სააპელაციო სასამართლოში, რომ ის განაჩენი, რომელიც პირველ ინსტანციაში იქნა მიღებული ლადო გრიგალაშვილის მიერ, დარჩეს ძალაში უცვლელად. ბრალდების მხარემ აბსოლუტურად ვერც ერთი მტკიცებულება ვერ წარმოადგინა საიმისოდ, რომ ამ პირის მიერ იყოს დანაშაული ჩადენილი. ამ დანით არ არის მიყენებული ანა ნაცვლიშვილის დაზიანებები, სხვა მიმყენებელი საგანი საქმეში არ არის, მოწმე არ არის, თვითმხილველი არ არის. ყველაზე ჩამორჩენილ მივარდნილ ქვეყანაშიც არ დააყენებენ ასეთ განაჩენს. რა თქმა უნდა გავასაჩივრებთ. ჟინვალის წყალსაცავში ჩავარდნილი მამაკაცის ცხედარი იპოვეს. ამ წუთებში ცხედრის ამოყვანის სამუშაო მიმდინარეობს. ადგილზე იმყოფება 5 სამაშველო ჯგუფი, ასევე მყვინთავები. შეგახსენებთ, რომ გუშინ სატვირთო ავტომობილი გზის სავალი ნაწილიდან გადავიდა და ჟინვალის წყალსაცავში ჩავარდა. ფაქტზე დაწყებულია გამოძიება. ზუგდიდში დაჭრილი მამაკაცის მდგომარეობა მძიმეა. მედიკოსების თქმით, მას ოპერაცია ჩაუტარდა და ახლა რეანიმაციულ განყოფილებაში იმყოფება. მომხდარ ფაქტთან დაკავშირებით გამოძიება განზრახმკვლელობის მცდელობის მუხლით მიმდინარეობს, რაც 7-დან 15 წლამდე ვადით პატიმრობას ითვალისწინებს. კლინიკაში მოყვანილია თვითნებით ახალგაზრდა მამაკაცი, გულმკერდში შემავალი ნაკვეთ-ნაჩქვედი ჭრილობით, სასწავლო ჩვენებით გაყვანილია საოპერაციოდ, ინტრაოპერაციულად აღმოჩნდა მარცხენა გულმკერდის მიდამოში შემავალი ნაკვეთ-ნაჩქვედი ჭრილობა, ფილტვის ქსოვილის დაზიანებით, ჩაუტარდა ოპერაცია. ამჟამად პაციენტი გადაყვანილია კრიტიკული მედიცინის განყოფილებაში, უტარდება სათანადო კურნალობა, მისი მდგომარეობა მძიმე, სტაბილურია. საკონტრაქტო სამხედრო მოსამსახურის გარდაცვალების ფაქტზე გამოძიება დაიწყო. 29 წლის რიგითი დათხოვნაში ყოფნის დროს ხონში საკუთარ საცხოვრებელ სახლში გარდაცვლილი იპოვეს. ინფორმაციას თავდაცვის სამინისტრო ავრცელებს. უწყება მწუხარებას გამოთქვამს მომხდარის გამო და იუწყება, რომ დაკრძალვის ხარჯებს თავდაცვის სამინისტრო დაფარავს. გამოძიება თვითმკვლელობამდე მიყვანის მუხლით მიმდინარეობს.
ბრალდებული სასულიერო პირის საქმის განხილვა საკონსტიტუციო სასამართლოში დღეს გაგრძელდება. მხარეები დასკვნით სიტყვას იტყვიან, რის შემდეგაც მეორე კოლეგია გადაწყვეტილების გამოსატანად გავა. სასამართლომ უკვე მოისმინა პროკურატურის არგუმენტები, დაცვის მხარისთვის კი სადავოა ნორმები, რომლებიც გაუთქმელობის ვალდებულებას ეხება. დეკანოს გიორგი მამალაძის ადვოკატის თქმით, ნორმები ბუნდოვანია და პროკურატურას ინტერპრეტაციის საშუალებას აძლევს. დეკანოზე გიორგი მამალაძე პატრიარქის მდივან რეფერანტის მკვლელობის მომზადების ბრალდებით თბილისის საერთაშორისო აეროპორტში დააკავეს. თბილისის საქალაქო სასამართლომ გიორგი მამალაძე დამნაშავედ 2017 წლის 5 სექტემბერს ცნო და 9 წლით თავისუფლების აღკვეთა მიუსაჯა. ამ ფორმით არ უნდა არსებობდეს ეს მუხლი და დაცვის მხარეს უფლება იზღუდება და დაცვის უფლება ასე გამოხატვის უფლება იზღუდება. ამასთან დაკავშირებით არაერთი მნიშვნელოვანი კითხვაზე მნიშვნელოვანი პასუხი იქნა გაცემული, რაც შეეხება უშუალოდ პროკურატურის წარმომადგენელს. საკუთარი პასუხები რიგ შემთხვევაში ურთიერთსაწინააღმდეგო იყო და რასაც სასამართლო ისმენდა კიდევაც რიგ შემთხვევაში პროკურატურის წარმომადგენელი განმარტავდა ისე ნორმას, როგორც რეალურად პრაქტიკაში სხვა პროკურორები არ განმარტავენ ესეთნაირად ნორმებს. ზაზა სარალიძის მიმართ განხორციელებული შესაძლო მუქარის ფაქტზე შინაგან საქმეთა სამინისტრომ გამოძიება დაიწყო. ის დღეს პოლიციის განყოფილებაში გამოკითხვაზე იყო დაბარებული, სადაც რამდენიმე წუთის წინ გამოცხადდა, თუმცა მედიისთვის ჯერ განმარტება არ გაუკეთებია. ზაზა სარალიძის განცხადებით, ბოლო პერიოდში ის Facebook-ში მუქარის შემცველ შეტყობინებებს იღებს. ფემიციდის მონიტორინგი პრევენციისთვის თბილისში სახალხო დამცველის აპარატისა და გაეროს ქალთა ორგანიზაციის მხარდაჭერით კონფერენცია მიმდინარეობს. როგორც ნინო ლომჯარია აცხადებს, 2017 წელს მკვლელობის მცდელობისა და თვითმკვლელობამდე მიყვანის 31 შემთხვევა გამოვლინდა. ყველა შემთხვევაში მოტივი ოჯახური ძალადობა იყო. მთავარი მიზეზი კი ქალთა ფინანსური დამოუკიდებლობის ნაკლებობა და სამართალდამცველების მხრიდან რისკების არასწორი შეფასებაა. თუმცა ომბუდსმენი აღნიშნავს, რომ 2018 წელს რისკების შეფასების მეთოდოლოგიასთან დაკავშირებით შინაგან საქმეთა სამინისტრომ მათი რეკომენდაციები გაიზიარა. 2018 წელს 58%-ით არის შემცირებული ქალთა მკვლელობები, ასევე 2018 წელს არ გვაქვს არც ერთი შემთხვევა, როდესაც განხორციელდა ქალის მკვლელობა მეუღლის ან ყოფილი მეუღლის მიერ. რაც შეეხება მომართვიანობას სამართალდამცავ ორგანოსთვის მკვლელობამდე 2018 წელს არ ყოფილა არც ერთი შემთხვევა, როდესაც მკვლელობამდე ქალის მიმართ მომართული იყო სამართალდამცავი ორგანოსათვის და არ მომხდარა ამ ფაქტზე რეაგირება. ქალთა მკვლელობის ყველაზე მძიმე ფორმა გენდერულ ნიადაგზე მკვლელობა. ჩვენ ამ შემთხვევებს მონიტორინგი უნდა გავუწიოთ, რათა მსგავსი შემთხვევები თავიდან ავიცილოთ. ჩვენი მიზანია ქალების დაცვა და ფემიციდის პრევენცია. ისტორია, რელიგია და პოლიტიკა პანკისის ხეობაში. ამ თემაზე კვლევის პრეზენტაციას დღეს ადამიანის უფლებების სწავლებისა და მონიტორინგის ცენტრი გამართავს. ავტორების განმარტებით, კვლევა ცდილობს პასუხი გასცეს კითხვებს, თუ რამ განაპირობა პანკისის ხეობის საფრთხედ მონიშნა მსოფლიო უსაფრთხოების რუკაზე. როგორ აღმოჩნდა ის გლობალური და ადგილობრივი პოლიტიკის ეპიცენტრში და როგორაა დაკავშირებული პანკისის ადგილობრივი რელიგიური სურათი თანამედროვე უსაფრთხოების გლობალურ სისტემასთან. მიზანი იყო ისტორიული პერსპექტივის ჩვენებით და კრიტიკული თეორიების გამოყენებით ჩვენება იმის თუ როგორ აღმოჩნდა ადგილობრივი და საერთაშორისო პოლიტიკის ინტერესის ცენტრში პანკისი, როგორც სახიფათო ტერიტორია და რეგიონი. უსაფრთხოების მზერი დანახული პოლიტიკა უნდა შეიცვალოს ინტეგრაციაზე, ინკლუზიაზე, სოციალურ სამართლიანობაზე ორიენტირებული პოლიტიკით. ფინანსთა სამინისტროს საგამოძიებო სამსახურმა უაქციზო სიგარეტის გადაზიდვის ფაქტი გამოავლინა. გამოძიების ცნობით აზერბაიჯანის მოქალაქე რუსეთის მიმართულებით ცდილობდა გაეტანა არადეკლარირებული უაქციზო სიგარეტი. დანაშაული 6-დან 8 წლამდე ვადით პატიმრობას ითვალისწინებს. გამოძიებით დადგინდა, რომ აზერბაიჯანის მოქალაქე მისივე მართვის ქვეშ არსებული ავტოსატრანსპორტო საშუალებით საბაჟო გამშვები პუნქტის ყაზბეგის გავლით ცდილობდა რუსეთის ფედერაციის მიმართულებით გაეტანა არადეკლარირებული უაქციზო სიგარეტი. ოფიციალური დოკუმენტაციის თანახმად ავტოსატრანსპორტო საშუალებით უნდა განხორციელებულიყო 21 ტონა ყურძნის გადაზიდვა. თუმცა შემოწმების შედეგად აღმოჩნდა, რომ ავტომობილით განსაკუთრებით დიდი ოდენობით 90180 კოლოფი უცხოური წარმოების უაქციზო სიგარეტის ტრანსპორტირება ხდებოდა.
გარემოს ეროვნული სააგენტოს სპეციალისტებმა მცხეთაში ჰაერის ხარისხი გამოიკვლია. შედეგად დადგინდა, რომ მცხეთის ატმოსფერულ ჰაერში დამაბინძურებელი ნივთიერებები ნორმას არ აღემატება. ჩატარებული კვლევის შედეგებს სააგენტოს სპეციალისტებთან ერთად მცხეთა-მთიანეთის გუბერნატორიც გაეცნო. გარემოს ეროვნული სააგენტო აგრძელებს ატმოსფერული ჰაერის ხარისხის მონიტორინგს მობილური სადგურის საშუალებით. ამჯერად ჰაერის ხარისხი შემოწმდა ქალაქ მცხეთაში 24 საათის განმავლობაში იზომებოდა სხვადასხვა ძირითადი დამაბინძურებლების შემცველობა და გადაჭარბების შემთხვევები არ დაფიქსირებულა. გამომდინარე იქიდან, რომ მცხეთა გახლავთ მთელი საქართველოს მასშტაბით ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ტურისტული ცენტრი, ამიტომ ჩვენთვის ძალიან საინტერესო იყო გაგვეზომა ქალაქ მცხეთაში ატმოსფერული ჰაერის ხარისხი. შედეგების მიხედვით დადგინდა, რომ ქალაქ მცხეთაში ჰაერის სტანდარტი არის ნორმაში. ბრიტანეთის მთავრობამ ევროკავშირიდან გასვლის პირობებზე ბრიუსელთან შეთანხმებას მიაღწია. მინისტრთა კაბინეტის წევრებთან 5 საათიანი შეხვედრის შემდეგ განცხადება ტერეზა მეიმ გააკეთა. პრემიერ-მინისტრმა აღნიშნა, რომ ბრექსიტის პროექტზე ბრიტანეთის მთავრობაში საბოლოოდ კონსენსუსის მიღწევა მოხერხდა. ეს შეთანხმება გვაძლევს შესაძლებლობას დავიბრუნოთ კონტროლი ჩვენს ფულზე, კანონებსა და საზღვრებზე, გვაძლევს უფლებას შევქმნათ დიდი ბრიტანეთისთვის ნათელი მომავალი, განაცხადა ტერეზა მეიმ. ბრიუსელში ევროკავშირის რიგარეშე სამიტი იგეგმება. შეხვედრა 25 ნოემბერსაა დანიშნული. ინფორმაციას ავსტრიის კანცლერი ავრცელებს. სებასტიან კურცის თქმით, რიგარეშე სამიტის მიზეზი დიდი ბრიტანეთის მთავრობასა და ევროკავშირს შორის ბრექსიტთან დაკავშირებით განსახილველი პირობებია. ევროკავშირის მინისტრების რიგარეშე შეხვედრაზე მოლაპარაკებების შედეგები რაც შეიძლება სწრაფად უნდა გაანალიზდეს, წერს სებასტიან კურცის სოციალურ ქსელში. თეთრი სახლის წინააღმდეგ CNN-ის სარჩელს Fox News-იც მხარს დაუჭერს. ინფორმაციას ტელეკომპანიის ხელმძღვანელი ავრცელებს. ჯეი ვალასის თქმით, Fox News-ის CNN-ის ჟურნალისტისთვის აკრედიტაციის ჩამორთმევას გმობს. ოფიციალურ განცხადებაში აღნიშნულია, რომ ტელეკომპანია მხარს უჭერს პრესის თავისუფლებას, ხელმისაწვდომობასა და ღია დისკუსიას ამერიკელი ხალხისთვის. გარდა ამისა, ცნობილი ხდება, რომ პროტესტს სხვა წამყვანი მედია საშუალებებით შეუერთდებიან. CNN-ის წარმომადგენლების თქმით, ჟურნალისტ ჯიმ აკოსტასთვის თეთრ სახლში აკრედიტაციის დაბრუნებას ტელეკომპანია სასამართლოს გზით შეეცდება. გერმანია და საფრანგეთი ერთობლივ საპარლამენტო სხდომებს ჩაატარებენ. ამის შესახებ განცხადება ბუნდესტაგის ხელმძღვანელმა გააკეთა. ვოლფგანგ შოიბლეს თქმით, სხდომას სულ 100 დეპუტატი დაესწრება. კანონმდებლები როგორც ფრანგული, ისე გერმანული მხრიდან თანაბრად იქნებიან წარმოდგენილნი. ოფიციალური ინფორმაციით, პროექტი 2019 წლიდან ამოქმედდება. ფრანგულ-გერმანული საპარლამენტო სხდომა წელიწადში 2 ჯერ გაიმართება. ევროპარლამენტი კიშინოვს აკრიტიკებს. ევროპელმა დეპუტატებმა მოლდოვას ოლიგარქების ინტერესებით მოცული ქვეყანა უწოდეს, ასე ევროპარლამენტის სესიაზე მიღებულ რეზოლუციაში აღნიშნული. რეზოლუცია ევროკავშირთან ასოცირების შეთანხმებით გათვალისწინებული ვალდებულებების შესრულებას ეხებოდა. გარდა ამისა, დოკუმენტში წერია, რომ მოლდოვამ დემოკრატიული სტანდარტებიდან გადაუხვია. ისეთი ღირებულებები, როგორიცაა დემოკრატია და კანონის უზენაესობა, მმართველი პოლიტიკოსების მხრიდან ირღვევა. ისინი გავლენას ახდენენ პარლამენტზე, მინისტრთა კაბინეტსა და სახელმწიფო ინსტიტუტებზე, ნათქვამია რეზოლუციის ტექსტში. კიევში უკრაინის ეკლესიისთვის ავტოკეფალიის მინიჭების საკითხზე მორიგი შეხვედრა იგეგმება. ღონისძიება, რომელსაც კონსტანტინოპოლის პატრიარქი დაესწრება, 22 ნოემბერსაა დანიშნული. შეხვედრაზე განიხილავენ უკრაინის მართლმადიდებლური ეკლესიისთვის ავტოკეფალიის მინიჭების საკითხს და ამ პროცესისთვის საჭირო პროცედურებს. მანამდე კი კიევს კონსტანტინოპოლის მიტროპოლიტი ემანუელი ეწვევა და გაერთიანებული კრებისთვის სამზადის წარუძღვება. 22 ნოემბერს იგეგმება უკრაინის ეკლესიის ავტოკეფალიისთვის საჭირო დოკუმენტის ეგრეთ წოდებული ტომოსის მომზადებაც. უკვე ცნობილია, რომ ავტოკეფალიის მინიჭების შემდეგ უკრაინის მართლმადიდებლური ეკლესიის პატრიარქის პოსტზე კანდიდატურას არ წარადგენენ ფილარეტი და მიტროპოლიტი მაკარი.
კალიფორნიაში ხანძრის შედეგად აღუპულთა რაოდენობა გაიზარდა. საგანგებო სიტუაციების სამსახურის წარმომადგენლის განცხადებით, სტიქიას 58 ადამიანი ემსხვერპლა. 130 მოქალაქე კვლავ უგზო-უკლო დაკარგულად ითვლება. ძლიერი ხანძრის გამო სტიქიის ზონიდან ევაკუირებული მოსახლეობის ნაწილი მთავრობის მიერ გამოყოფილ თავშესაფარში რჩება. ხანძარი კალიფორნიის შტატში 7 ნოემბერს გაჩნდა. დემოკრატიის გაკვეთილები ამერიკის შეერთებული შტატების პოლიტიკური ისტორია წიგნის ავტორი პროფესორი ვასილ კაჭარავა პრეზენტაცია თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტში გაიმართა. წიგნი განკუთვნილია საქართველოს უმაღლესი სასწავლებლების სტუდენტებისთვის, ასევე ამერიკის ისტორიით დაინტერესებული ფართო მკითხველი საზოგადოებისთვის. ამერიკის მცოდნეობის პროგრამა თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტში 1998 წლიდან ხორციელდება. 98 წლიდან არის ამერიკანისტიკის პროგრამა ჩვენს უნივერსიტეტში. დღეს 200-მდე ახალგაზრდა სწავლობს სამივე საფეხურზე, ეს არის ბაკალავრიატი, მაგისტრატურა და სადოქტორო პროგრამა. დღეს არის წარდგენა ძალიან საინტერესო წიგნის, რომელიც ამერიკანისტიკის მიმართულების ხელმძღვანელმა პროფესორმა ვასილ კაჭარავამ მოამზადა და რომელიც ეძღვნება დემოკრატიის ისტორიას ამერიკის შეერთებულ შტატებში. დასავლეთის ფასეულობების უკეთ გაგებინება ქართული საზოგადოების უკეთ ახსნა, სწორედ აი ამ რაკურსში უნდა დავინახოთ ამ სახელმწიფოს მნიშვნელობა, რომელიც არა მარტო ჩვენ სტუდენტებისთვის, არამედ ჩვენ საზოგადოებას აწვევს ფართო ინფორმაციას და ობიექტურ ინფორმაციას ამერიკის შესახებ. ახალი წიგნი, რომლის პრეზენტაციაც დღეს გაიმართა, ეხება ამერიკის შეერთებული შტატების დემოკრატიის გაკვეთილებს. წიგნი გამოიცა ამერიკის შეერთებული შტატების საელჩოს მიერ წიგნების თარგმნის პროგრამის ფარგლებში, რომელიც ქართველ მკითხველს აძლევს საშუალებას ქართულად გაეცნოს ამერიკულ სამეცნიერო ლიტერატურას. ბუქარესტში დასრულებულ 23 წლამდელ მოჭიდავეთა მსოფლიოს პირველობაზე საქართველოს ბერძნულ-რომაული სტილით ნაკრებმა ტრიუმფალური გამარჯვება მოიპოვა. სოსო ჯაბიძის მოჭიდავეებმა 3 ოქროს, 1 ვერცხლი და 1 ბრინჯაოს მედალი მოიპოვეს და გუნდური პირველი ადგილი დაიკავეს. ჩემპიონატის ბოლო დღეს ოქროს მედალი 82 კილოგრამ წონით კატეგორიაში გელა ბოლქვაძემ მოიპოვა. ფინალში დამარცხდა და ვერცხლის მედალს დასჯერდა რამაზ ზოიძე. ბრინჯაოს მედალი კი გიორგი მელიამ დაისაკუთრა. მსოფლიო ჩემპიონატზე ოქროს მედლები ასევე ნუგზარ წურწუმიამ, გელა ბოლქვაძემ მოიპოვეს. ქართველი ფალავნები მსოფლიო ჩემპიონატიდან თბილისში დღეს დაბრუნდებიან. საქართველოს 19 წლამდე ნაკრებმა ევროპის ჩემპიონატის შესარჩევი ეტაპი გამარჯვებით დაიწყო. გიორგი მიქაძის გუნდმა ლოკომოტივის სტადიონზე ლიხტენშტაინის 7-0 დაამარცხა. ჩვენი ნაკრებიდან ჰეტ-ტრიკით გიორგი გულიაშვილი გამოირჩა. საქართველოს 19 წლამდელთა ნაკრები მომდევნო შეხვედრას აზერბაიჯანის ნაკრებთან გამართავს. ასეთი იყო ამ დროისთვის განვითარებული მოვლენები. დღის ყველა სიახლე შეგიძლიათ ნახოთ იმედი ნიუზ-ზე. ქრონიკა კი 2-ზე დაბრუნდება პირდაპირ ეთერში. დროებით.